პირველ რიგში მნიშვნელოვანია ის, რომ ნიკა არის ძალიან ხნედ, არის ძალიან მაყოფილი იმით, რომ გიორგი რურუა გათავისუფლდა, ცხადია, გუშინ მას მიეჩნია, რომ დღეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ოპოზიციამ შეინარჩუნოს ერთიანობა. Да, ჩვენ მასთან ვისაუბრეთ მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე, ასევე ვისაუბრეთ იმაზე, თუ როგორ შეიძლება აი ამ შეთანხმების გამოყენება ყველაზე უფრო ასე ვთქვათ პოზიტიურად, როგორც ნიკას გასათავისუფლებლად, ასევე ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკური კრიზისის დასაძლევად. მე ვფიქრობ, რომ და იმედი მაქვს, რომ ჩვენ ძალიან მალე გიორგის გარდა ასევე ნახავთ ნიკასაც, რომელიც თავისუფალი და ღირსეული ადამიანი გამოვა. ჩვენ ვისაუბრეთ სხვადასხვა შესაძლო განვითარების მოვლენების და დაველოდოთ მოვლენების განვითარებას. ეს არის მთავარი დღეს, რაც ნიკას გზავნილი არის. ვფიქრობ, არის ის, რომ უნდა შევინარჩუნოთ ერთიანობა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. Да, а сам ის რო მას მიეჩნია, რომ ჩვენ რა შეიძლება სწრაფად, ასე ვთქვათ, უნდა დავძლიოთ აი ყველა ის თანხმოება, რომ დავიწყოთ მზადება უკვე ადგილობრივი არჩევნების. Ну, вот это сейчас, я не могу сказать, что это совсем. А ты не ходишь на самоцелку? Так что, это политика, это такое. Патана? Ара, ара, მე ვფიქრობ, რომ ნიკამ ძალიან კარგად იცის, რომ ყველა გადაწყვეტილება, რომელიც მე მივიღე, იყო როგორც ჩვენი ქვეყნის და სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე, ასევე ის თუ როგორ ვაფასებ მე, ხო? ანუ ეს შეიძლება არ ემთხოვოთ ყოველთვის მისას, მაგრამ როგორ ვაფასებ მე ამ ვითარებიდან გამოსავლის მოსაძებნად საუკეთესო გზას. ეხლა მთავარი არის, რომ ერთი პოლიტპატიმარი უკვე გათავისუფლდა და დარწმუნებული ვარ და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მალე ჩვენ მეორესაც გავათავისუფლებთ. ჩვენ აცხადებთ, რომ მაინც ეს.